საღამოშვიდობის დღის მთავარ თემებს ეთუნეინს პირველი გაგაცნობთ. მინდა ტოვებს მინისტრთა კაბინეტს და რა სამთავრობო ცვლილებები იგეგმება უახლოეს დღეებში. არაოფიციალური ინფორმაციით პოსტ ინფრასტრუქტურის მინისტრი ზურა ბალავიძე ტოვებს მის შემცვლელად საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი მაია ცქიტიშვილი სახელდება. მედიაში ასევე ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ მთავრობას პრემიერიც დატოვებდა, თუმცა დღეს გიორგი კვირიკაშვილმა თქვა, რომ არსად წასვლას არ აპირებს. მოსალოდნელი სამთავრობო ცვლილებების საპრეზიდენტო არჩევნებამდე 7 თვით ადრე რუსტან ჯაბანიშვილი გიამბობთ. ჯერჯერობით არცად წასვლას არ ვაპირებ. პრემიერი ამბობს, რომ თანამდებობიდან წასვლას არ აპირებს. სამაგიეროდ მინისტრთა კაბინეტში გეგმავს ცვლილებებს. Pirvelis ინფორმაციით უახლოეს დღეებში თანამდებობის დატოვება ინფრასტრუქტურის მინისტრს ზურა ბალავიძეს მოუწევს. მის ადგილს კი მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი მაია ცქიტიშვილი დაიკავებს. ის მთავრობის ადმინისტრაციას ჯერ კიდევ ბიძინა ივანიშვილის პრემიერობიდან 2012 წლიდან ხელმძღვანელობს. არ არის გამორიცხული საკადრო ცვლილებები სხვა მინისტრებსაც შეეხოს, თუმცა პრემიერმა დღეს ამ თემაზე საუბარი არ ისურვა. ინფორმაცია მედიასთან არც ვიცე-პრემიერმა დიმიტრი ქუმსიშვილმა დაადასტურა. ასეთი კიდევ გასაკეთებელი და დამშვიდით, დაწყნარდით, ქვეყანაში ირდება სტაბილურობა და ყველაფერი კარგად იქნება. არა მაქვს აღნიშნულთან დაკავშირებით არანაირი ინფორმაცია, არ ვადასტურებ აღნიშნულს, თუ რამე ცვლილებები მოხდება, გაიგებთ. ზურა ბალავიძე ინფრასტრუქტურის მინისტრის პოსტს 2016 წლიდან იკავებს. ალავიძეს კვირიკაშვილის გუნდის წევრად მოიაზრებენ. დღეს მისი გადადგომის შესახებ ინფორმაციას მმართველ გუნდში არ ადასტურებენ. მათი მტკიცებით მინისტრთა კაბინეტში ცვლილებების საჭიროება ამ ეტაპზე არ დგას, თუმცა ზოგიერთ უწყებაში ხარვეზების არსებობა არ გამორიცხეს. ამის მიუხედავად ამტკიცებენ, რომ არსებულ გამოწვევებს ყველა მინისტრი ადეკვატურად პასუხობს. ბოლო დღეებში არაერთი ჭორი მოვისმინეთ, როგორც პრემიერის სხვადასხვა მთავრობის წევრების ცვლილებებთან დაკავშირებით. ვერ გეტყვით, საიდან ვრცელდება ეს ინფორმაცია და საფუძველი რა არის. არანაირ სერიოზულ გადაადგილებებს მთავრობაში ადგილი არ ექნება, ამაში დარწმუნებული ვარ. მთავრობის ლიდერი არის პრემიერი და მას სჭირდება გუნდი, რომელთაც სამთავრობო პროგრამის რეალიზაციას მოახდენს. შესაბამისად, ის იღებს გადაწყვეტილებებს. ძალიან ბევრი რამე არის ბეთესად გასაკეთებელი, ახლა ასეთი თვითმაყოფილი მთავრობა ჩვენ ამდენად არ აქვს, რომ ვერ ხდებოდა იმას, რომ ბევრი რამე გასაუმჯობესებელი და შესაძლებელია, მაგრამ თვითმიზნურად მანდამაინც გუნდის შეცვლაში ან რაიმე გადაადგილებაში იყოს ამ პრობლემების გადაწყვეტა, მაგიც არ იმაჩნეს. მინისტრთა კაბინეტში საკადრო ცვლილებებს საპრეზიდენტო არჩევნების წინ არ გამორიცხავენ ოპოზიციაში, თუმცა აცხადებენ, რომ არაფორმალური მმართველობის პირობებში ნებისმიერი ცვლილება ფასადური იქნება. საპრეზიდენტო არჩევნები მოდის და შესაძლებელია არჩევნების წინ რაღაც ცვლილებები იყოს. დაზუსტებით ნამდვილად ვერაფერს ვერ ვითვლით. ეს დარწმუნებული ვარ თავად უმრავლესობაში არიციან, იმიტომ რომ მმართველობის დღევანდელი სისტემა კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ყველაფერს. ცვლილებების გამოდის ფაქტობრივად, ასე ვთქვათ, ნულოვანი ეფექტის, რაც გადაწყვეტილებას ველოს ერთი ვერტიკალი არის მოშლილი. ზემოდან ბრძანება რომ მოდის, ქვემოთ ჩადის დაახლოებით 2 თვის წინ. უკვე რამდენიმე თვეა მედიაში აქტიურად განიხილება ინფორმაცია თავად გიორგი კვირიკაშვილის გადადგომის შესახებაც. მის სავარაუდო შემცველად ფინანსთა მინისტრი მამუკა ბახტაძე და შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია სახელდებიან, თუმცა ინფორმაციას არც ერთი მხარე არ ადასტურებს. არსებული ინფორმაციით კვირიკაშვილის შეცვლა უკვე გადაწყვეტილია და მას თანამდებობის დატოვება ზაფხულში მოუწევს. მინერიის დიპლომატიის გაზევების შესახებ გადაწყვეტილებად საქართველოს ხელისუფლებამ მიიღო ამ დროისთვის უცნობია. ასევე უცნობია, რატომ აძევებს ჩანელიძის უწყება საქართველოში შვეიცარიის კონფედერაციის საელჩოს რუსეთის ინტერესების სექციის 10 თანამშრომლიდან მხოლოდ ერთს. დღეს ამერიკის და ევროპის 18 ქვეყნის შემდეგ ბრიტანეთს სოლიდარობა საქართველომაც გამოუცხადა. დაგვიანებული რეაქცია თუ ჟენევის დისკუსიის უშედეგო დასრულება. რას უკავშირდება დღევანდელი გადაწყვეტილება? ანა ახალაიაკი ამბობთ. საგარეო საქმეთა სამინისტრომ საქართველოში შვეიცარიის საელჩოს რუსეთის ინტერესების სექციის 10 თანამშრომლიდან ერთი დეპუტატი ქვეყნიდან გააძევა. გადაწყვეტილება მიხეილ ჯანელიძის უწყებამ დღეს ოფიციალური განცხადების სახით გამოაქვეყნა, სადაც წერია.
საგარეო საქმეთა სამინისტრო გმობს გაერთიანებული სამეფოს ტერიტორიაზე ქიმიური იარაღის გამოყენების ფაქტს, რამაც გამოიწვია 3 ადამიანის ჯანმრთელობის მძიმე დაზიანება და სერიოზული საფრთხე შეუქმნა სხვა ადამიანების სიცოცხლესა და ჯანმრთელობას. აღნიშნული წარმოადგენს სერიოზულ გამოწვევას საერთო უსაფრთხოებისთვის. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ სოლიდარობა გამოუცხადა გაერთიანებულ სამეფოს, გაიზიარა საერთაშორისო საზოგადოების პოზიცია და რუს დიპლომატს ქვეყნის დასატოვებლად 7 დღიანი ვადა მისცა. რუსული სექციის თანამშრომლებიდან ვინ გააძევა ქართულმა მხარემ ქვეყნიდან უცნობია. შვეიცარიის საელჩოს რუსეთის ინტერესთა სექციაში კომენტარი არ კეთდება. არ იქნება კომენტარი ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენგან კომენტარი არ იქნება. საქართველოს საპროტესტო ნოტა შვეიცარიის საელჩომ რუსულ მხარეს უკვე გადასცა. საქართველოში შვეიცარიის ელჩის განცხადებით, საქართველოს გადაწყვეტილება გააძევოს საელჩოს რუსეთის სექციის თანამშრომელი შვეიცარიის მანდატზე არ აისახება. პროცედურის მხრივ არაფერი განსაკუთრებული არ არის. ეს საქართველოს გადაწყვეტილებაა, რომელიც ნოტის სახით მივიღეთ და ვაცნობეთ რუსულ მხარეს. გადაწყვეტილება არ აისახება შვეიცარიის მანდატზე. ჩვენი უფლებამოსილება მხოლოდ დაცვაა. რატომ გააძევა ქართულმა მხარემ 10-დან მხოლოდ ერთი რუსი დიპლომატი და ხომ არ არის ჯანელიძის უწყების ეს გადაწყვეტილება დაგვიანებული. ამ კითხვების დასმის საშუალება საგარეო საქმეთა სამინისტროში დღეს არ მოგვეცა. ქართულ ოცნებაში კი პოზიციები ორად გაიყო. სახელმწიფო გუნდის ნაწილი ამბობს, რომ საქართველოს პარტნიორ ქვეყნებს სოლიდარობა გამოუცხადა და გადაწყვეტილება, რომელიც საგარეო უწყებამ მიიღო სახელმწიფოს პოზიცია. უმრავლესობის მეორე ნაწილი კი ფიქრობს, რომ ქვეყნიდან რუსი დიპლომატების გაძევობით ხელისუფლებამ მხოლოდ ოპოზიციის მოთხოვნა დააკმაყოფილა. ამ შემთხვევაში ეს არის მხარდაჭერა კონკრეტულად ბრიტანეთის მიერ გადადგმული ნაბიჯის მიმართ საელჩოს რუსეთის სექციის თანამშრომლის გაშვება არის ამ მხარდაჭერის დადასტურება. დაგვიანებული ნამდვილად არის ეს პროცესი, რომელიც მიმდინარეობს დღეს საერთაშორისო ასპარეზზე, ეს მიმდინარე პროცესია. საქართველოს რამდენიმე ნაბიჯი წინ არის, მე ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ ჩვენ დიპლომატიური ურთიერთობები გაწყვეტილი გვაქვს რუსეთთან. იმ ქვეყნებში, სადაც დიდი რაოდენობით იქნა გაძევებული დიპლომატები, იქ არის დიდი საელჩოები. ზოგ ქვეყნიდან ერთი არის გაძევებული, ზოგან რამდენიმე, ზოგან 3-4. ჩვენ შემთხვევაში პრაქტიკულად საელჩო აღარ გვაქვს, ჩვენ გვაქვს ინტერესების დამცველი, რომელიც შვეიცარიის დროშის ქვეშ არის. ჩვენ მინიმუმამდეა დაყვანილი დიპლომატთა რაოდენობა, დემარშისთვის ერთი საკმარისი. სერგი კაპანაძემ მოითხოვა მე როგორც ვიცი და ჩვენი ხელისუფლება ისევ აყო. მე ვფიქრობ, რომ რასაც თხოვლობს ჩვენი ოპოზიცია, ეს არის ყველაფერი ამ ქვეყნის საწინააღმდეგო რა. და ის რომ დიპლომატის გაძევებაც იქიდან გამომდინარე ეს სოლიდარობის ის არის და თუ ჩვენ ამ გადაწყვეტილებას ღებულობდით, რა თქმა უნდა მიგვეღო მანამდე. ვიდრე სერგი კაპანაძე გააცხადებდა ამას რა და შემდეგ მის შუაზე სიარული მე ვფიქრობ, კაი სიკეთის ჩვენ ქვეყანას არ მოუტანს. თუ საერთაშორისო ჩვენი თანამეგობრობა იტყვის, რომ და მკაცრად იტყვის, რომ ამ ქვეყანას ხელი არა დაადოთ, თორე ჩვენ ავამოქმედებთ მეხუთე პუნქტს და ასე და ასე, მაშინ ერთი კი არ უნდა გაგვეძევებინა, ვისაც რუსული ერი აქვს საერთოდ და სლავიანური, ყველა უნდა მიგვეყოლებინა ერთბაშად. სჯობს გვიან ვიდრე არასდროს, ასეთია ქართული ოპოზიციის პოზიცია. ხელისუფლების ოპონენტები ჯანელიძის უწყებას გადაწყვეტილებას უწონებენ და საგარეო საქმეთა სამინისტროსგან უფრო ქმედითი ნაბიჯების გადადგმას მოითხოვენ. ეს არის პოლიტიკური სიმბოლური აქტი და ეს არის სწორი ქმედება, მაგრამ ის მოყვება საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებას, რომელმაც რუსული ნარატივი გაიზიარა, როდესაც შეაფასა მოვლენები, რომელიც განვითარდა ბრიტანეთში. ასე რომ კარგია, რომ ეს გადაწყვეტილება მიიღო საგარეო საქმეთა სამინისტრომ, თუმცა ეს არის დაგვიანებული, ეს არის იმ საზოგადოებრივი წნეხის შედეგი, რაც ჩვენ ვიხილეთ და ამას უნდა მოხვეს სხვა ნაბიჯებიც, როგორც არის რუსეთის წინააღმდეგ სანქციები. ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. ჩვენ თავიდანვე ეს პოზიცია გვქონდა, რომ საქართველოს შეუერთეს თავისუფალი სამყაროს რეაქციას რუსეთის ფედერაციის აგრესიაზე დიდ ბრიტანეთში, გაერთიანებულ სამეფოში. ჯობდა რომ უფრო ადრე მოხდარიყო, მაგრამ ეს სწორი ნაბიჯია. საქართველოს უნდა იყოს ნაწილი ასეთი რეაქციის. უბრალოდ ჩვენ კონსტიტუცია რომელიც არათან მიმდევრულია და აქამდე უფრო მეტად საზიანო და მავნებლური იყო ჩვენი ქვეყნის ინტერესებისთვის და ჩვენი ამოცანაა რომ აი ამ სწორ ნაბიჯს რო დაუბრუნდე გაძევებას მომავალში ვაიძულოთ რომ ნაკლებად არათან მიმდევრული იყოს რამდენადაც ეს შესაძლებელია და ნაკლებად მავნებლური ჩვენი ქვეყნის ინტერესების მიმართ.
ქართული მხარის გადაწყვეტილებას იწონებენ ანალიტიკოსებიც, რომლებიც რუსი დიპლომატის ქვეყნიდან გაძევების წინაპირობად არჩილ ტატუნაშვილის საქმესა და ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატში რუსული მხარის მიერ გაკეთებულ მწვავე განცხადებებს ასახელებენ. ჯობს გვიან ვიდრე არასოდეს და კარგია რომ ეს ნაბიჯი იქნა გადადგმული საქართველოს მიერაც. ამას აქვს თავისი მნიშვნელობა და სწორედ ეს არის ის რაც კიდევ ერთხელ ამბობს რომ ჩვენ ვართ თავისუფალი სამყაროს ნაწილი და ეს სოლიდარობა თავისუფალი სამყაროსი არის ძალიან მნიშვნელოვანი. სწორედ ეს სოლიდარობის განცდა იყო თუ გახსოვთ 2008 წელს, როდესაც საქართველოს დედაქალაქისკენ მოიწევდა რუსული არმია. საქართველოს მხრიდან რუსი დიპლომატიის გაცივება შეიძლება რამდენიმე ასპექტს უკავშირდებოდეს. პირველი ის რომ რუსეთმა კიდევ ერთხელ დააფიქსირა საკუთარი არაკონსტრუქციული პოზიცია ჟენევის მოლაპარაკებათა ფარგლებში. ასევე აღნიშნული უკავშირდება ქართველი გმირის ტატუნაშვილის საქმეს, იმიტომ რომ ამ მხრივ რუსეთიც არ აღიარებს საკუთარ პასუხისგებლობას აღნიშნულ მკვლელობაში. დღეს როდესაც დასავლეთმაც დააფიქსირა თავის პრინციპული პოზიცია, საქართველოს აღნიშნულ სანქციებს შეუერთდა. სანამ საქართველოს ერთი რუსი დიპლომატის გაძევების გადაწყვეტილებას მიიღებდა ცივილიზებული მსოფლიოს 27-მა სახელმწიფომ, ქვეყანა 150-მდე რუს დიპლომატს დაატოვებინა. მსოფლიომ იმპერიული ზრახოების მქონე ქვეყანას პროტესტი მას შემდეგ გამოუცხადა, რაც ბრიტანეთის მთავრობამ რუსეთის დაზვერვის ყოფილი ოფიცრის სერგეი სკრიპალისა და მისი შვილის მოწამვლაში რუსეთი დაადანაშაულა. ის ფაქტი, რომ ბევრმა ქვეყანამ ევროკავშირიდან და საქართველომ გადაწყვიტეს, რომ დააფიქსირონ საკუთარი სოლიდარობა დიდი ბრიტანეთის მიმართ და გააძევონ რუსი დიპლომატები საკუთარი ტერიტორიიდან, აჩვენებს, რომ ევროკავშირი არ დაუშვებს, რომ მათ მიწაზე ჩადენილი იქნას კრიმინალი. ვფიქრობ, რომ ეს სოლიდარობის ძალიან ძლიერი მესიჯია, რომელიც მიემართება მოსკოვს. დიდი იმედი მაქვს, რომ რუსეთი ამას აღიქვამს. მათ აქვთ არჩევანი, ხშირად როდესაც შენაძევებ დიპლომატს, საპასუხოდ მეორე მხარეც აძევებს მას. ეს დიპლომატიური თამაშია. რუსეთმა უნდა გაიგოს, რომ ამასთანავე ჩვენ გვაქვს პრინციპები, ღირებულებები, რაც ვფიქრობ, რომ რუსეთის ღირებულებებსაც უნდა წარმოადგენდეს. დიდ ბრიტანეთში ქალაქ სოლსბერიში რუსეთის დაზვერვის ყოფილი ოფიცერი 66 წლის სერგეი სკრიპალი შვილთან 33 წლის იულიასთან ერთად ქუჩაში უგონო მდგომარეობაში იპოვეს. სერგეი სკრიპალის ამჟამინდელი მდგომარეობა კრიტიკულია. ცოტა ხნის წინ Sky News-მა გაავრცელა ინფორმაცია, რომ სკრიპალის ქალიშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა სწრაფად უმჯობესდება და აღარ არის კრიტიკულ მდგომარეობაში. ამის შესახებ საუბარია სოლსბერის ჰოსპიტალის განცხადებაში. ნერვულ პარალიტიკური ქიმიური ნივთიერება, რომელიც მამაშვილის მოსაწამლად გამოიყენეს, ნოვიჩოკის სახელითაა ცნობილი და ის მხოლოდ რუსეთში მოიპოვება. რატომ ადანაშაულებს ოპოზიცია საქართველოს ხელისუფლებას რუსეთის მიმართ სუსტი საგარეო პოლიტიკის გატარებაში? ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატთან დაკავშირებით ოფიციალური მოსკოვის მოწოდებაზე და მოსაფიქრებელ ორთვიან ვადაზე, რომელიც გრიგორი კარასინმა გუშინ დისკუსიების მორიგი რაუნდის შემდეგ ახსნა განცხადებები თბილისში კეთდება. პოლიტიკური სპექტრის და ექსპერტების შეფასებები, ასევე ოფიციალური თბილისის და მოსკოვის პოზიციები ნახეთ ქეთევან გრიგორაშვილის სიუჟეტში. რუსეთის ფედერაციამ გამოიჩინა დესტრუქციული მიდგომა და მიზანმიმართული პროვოკაციული განცხადებებით მიმდინარე რაუნდზე ჩიხში შეიყვანა მოლაპარაკებები ძალის არ გამოყენების საკითხზე. ასეთია საქართველოს ოფიციალური განცხადება მას შემდეგ, რაც უკვე 53-მე რაუნდი ჟენევაში უშედეგოდ დასრულდა. ოფიციალური მოსკოვის პოზიცია კი ასეთია. ქართული მხარე კვლავ შეეცადა რუსეთისათვის დაეკისრებინა პასუხისმგებლობა საკუთარ უნარობაზე და არეგულიროს ურთიერთობა სოხუმთან და ცხინვალთან. საქართველოს ბოლოს და ბოლოს სერიოზულად უნდა დაფიქრდეს მეზობლების ნდობის აღდგენაზე. დაიწყოს ჟენევაში პირდაპირი ურთიერთპატივისმცემელი დიალოგი აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან. საქართველოს პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილის მიერ გაკეთებული იმედისმომცემი განცხადებების საპირისპიროდ ჟენევის მოლაპარაკებებზე პროგრესთან დაკავშირებით თბილისის წარმომადგენლებმა შეხვედრა გადააქციეს პროპაგანდისტულ აქციად. სწორედ პრემიერ-მინისტრის ღია წერილი გახდა ოპოზიციის კრიტიკის ობიექტი. ნაციონალური მოძრაობა მთავრობის მეთაურის გადადგომას და სპეციალური საპარლამენტო ფორმატის შექმნას ითხოვს, სადაც ჟენევის მოლაპარაკებების დაწყებამდე და დასრულების შემდეგ სრული ოპოზიციური პროდასავლური სპექტრი ინფორმაციას მიიღებს დისკუსიების გეგმებისა და შედეგების შესახებ. მართველი გუნდი კი მსგავს მოთხოვნებს უსაფუძვლოს უწოდებს. მათი თქმით, დამატებითი ფორმატების აუცილებლობა არ არსებობს.
ჩვენ რა თქმა უნდა არ მივცემთ ხელისუფლებას შესაძლებლობას რომ ჩვენი სახელმწიფო ინტერესები დათმოს რაიმე ფორმატებში და სახელმწიფოში რომელიც არის ოკუპაციის ქვეშ, როდესაც ოკუპანტი სახელმწიფო აცხადებს რომ ამ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ხელს უწყობდა მისი მიზნების განხორციელებას, ერთადერთი სწორი პასუხი ეს არის ამ პრემიერ-მინისტრის გადადგომა. აუცილებელია სრული ოპოზიციური სპექტრის მონაწილეობა იმაში, რომ არ მოხდეს ჟენევის ფორმატის გამოყენება საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ. ასე რომ კიდევ ერთხელ გვინდა მოვუწოდოთ საქართველოს მთავრობას დაუყოვნებლივ შექმნას სპეციალური საპარლამენტო ფორმატი. პარლამენტში ნამდვილად უნდა იყოს და არის შესაძლებლობები იმისთვის, რომ ყველა პოლიტიკურმა ჯგუფმა მიიღოს და პარლამენტმა საქართველოს საზოგადოების მიერ არჩეულმა პარლამენტის წევრებმა მიიღონ ინფორმაცია იმაზე, რაც უკავშირდება საქართველოსთვის აქტუალურ ნებისმიერ საკითხს. მათ შორის, რა თქმა უნდა, ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკების ფორმატს, ამისთვის ცალკე ფორმატის შექმნის აუცილებლობას მე პირადად ვერ ვხედავ. ჟენევის დისკუსიების მორიგი რაუნდისა და მორიგი უშედეგო მოლაპარაკებების დასრულების შემდეგ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ფორმატის შეცვლაზე ალაპარაკდა. ქართული ოპოზიცია მართულ გუნდს ჟენევის ფორმატის შენარჩუნებას ურჩევს და ამბობს, რომ საქართველოს საკუთარი პოზიცია არ უნდა დათმოს. იმ შემთხვევაში, თუ რუსეთი ჟენევის დისკუსიებზე უარს იტყვის, ევროპული საქართველოს ლიდერის თქმით, ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს ყველაფერი იმისათვის, რომ რუსეთმა ამ გადაწყვეტილებისთვის მაქსიმალური ზიანი მიიღოს. მართულ გუნდში კი ცალსახად აცხადებენ, რომ ფორმატის შეცვლაზე საუბარი არც მოლაპარაკებების დროს ყოფილა და ეს საკითხი არც ახლა განიხილება. რუსეთს დიდი ხანია და თავიდანვე არ მოწონდა ჟენევის ფორმატი და ჩვენი ამოცანაა რომ ამ გრძელვადიან დაპირისპირებაში რუსეთის ფედერაციასთან ყველა ინსტრუმენტი გამოვიყენოთ რომ შევინარჩუნოთ ეს ფორმატი რომელიც მომავალში იქნება ეფექტური ინსტრუმენტი მიუხედავად იმისა რომ დღეს შეიძლება გახდეს სტაგნაცია და თუ რუსეთი მაინც გადაწყვეტს რომ დატოვოს ჟენევის ფორმატი მაქსიმალური პოლიტიკური ზიანი მივაყენოთ მას როგორც ჩამშლელს ამ ფორმატის და მან მიიღოს დარტყმა რუსეთის მხრიდან ყველაფერი შეიძლება ველოდოთ ფორმატის გაუქმებასაც და შეერარებული თავდასხმის განხორციელებასაც მეზობლებზე, მაგრამ ჩვენ დამოვიდეთ იქედან, ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ სწორად. სწორი არის ამ ფორმატის შენარჩუნება. რუსეთი ცნობილია, რომ არ ღვევს ბევრ რამეს და ეს დარღვევა მას რაც შეიძლება ძვირად უნდა დაუჯდეს მომავალში. ჟენევის შეხვედრა ერთის მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო ყურადღების მობილიზებისათვის და მეორე მხრივ არ უნდა მოველოდოთ რუსეთის კონსტრუქციულ პოზიციას. მისი განცხადებები შეუსრულებელი მისიის ფორმატში უნდა განვიხილოთ, მაგრამ ესეც გამიზნულია, მას არ აწყობს მოლაპარაკებები, ისეთი ვითარება მისთვის უფრო მოსახერხებელია. რუსეთს სურს გააძლიეროს ცხინვალის და სოხუმის სტატუსი, ასე შეაფასა კარასინის განცხადება ჟენევის მოლაპარაკებათა ფორმატის რეფორმირებაზე ექსპერტმა თორნიკე შარაშენიძემ. ევროატლანტიკური საბჭოს ვიცე-პრეზიდენტი ბათუ ქუთელია კი მიიჩნევს, რომ კარასინმა ზღვარგადასული თავხედობა საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ გადადგმული უპასუხისმგებლო ნაბიჯის შემდეგ გაბედა. ძალიან სამწუხარო არის რომ პრემიერმა არ ვიცი რა მიზეზებით თავისი გულმოწყობებით უცოდინობით თუ შეგნებულად მაგრამ დაუშვა ძალიან დიდი შეცდომა როდესაც ეს განცხადება გააკეთა დიდი ეჭვი მაქვს რომ ეს განცხადებაც და რუსეთის პასუხიც რუსეთში კრემლში იყო დაწერილი არასინი ბედავს ამ ზღვარგადასულ თავხედობას იმიტომ რომ ამისთვის სივრცე მისცა სწორედ პრემიერ-მინისტრის აი ესეთმა უპასუხისმგებლო ნაბიჯმა და შესაბამისად ეს უნდა იყოს გაკვეთილი იმისთვის რომ არ დაუშვათ აი ესეთი ტიპის დეინსტიტუციონალიზებული ფორმატების საშუალებით საგარეო პოლიტიკის წარმოება. რუსეთი არ გავა ესე მარტივად ჟენევის ფორმატიდან, რომ თავი არ წარმოაჩინოს. დესტრუქციულ მოთამაშეთ, იგივე თუნდაც მინიზეცი გამო, რა თქმა უნდა, ჩვენი მხარეც არ უნდა გავიდეს ჟენევის ფორმატიდან, რომ არ დაგოგროვონ მე რაღაცეები. რუსეთს ალბათ სურს ჟენევის ფორმატი რეფორმირება მოხდეს იმ მხრივ, რომ იქ გაძლიერდეს ალბათ ცხინვალის და სოხუმის სტატუსი. ჟენევის მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი ივნისში გაიმართება, სწორედ ამ პერიოდისთვის გაირკვევა შევა თუ არა რაიმე ცვლილება ჟენევის დისკუსიების ფორმატში. ოკუპირებული აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონები გადაიქცა ტერიტორიებად, სადაც მკვლელობა და წამება დაუსჯელი რჩება, განაცხადა გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე საქართველოს ელჩმა. კახაიმნაძემ სამშვიდობო ოპერაციების მიმართულების ცვლილებების აუცილებლობაზე ისაუბრა. დიპლომატმა ასევე ყურადღება რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე სრულყოფილი მონიტორინგის არარსებობის პირობებში შექმნილ მძიმე ვითარებაზეც გაამახვილა. გაეროს უშიშროების საბჭოში დებატები გაიმართა, რომლის მიზანიც გაეროს სამშვიდობო ოპერაციების ეფექტიანობის ამაღლება იყო.
Russian occupation has turned Georgia's Abkhazia and რუსეთის ოკუპაციამ საქართველოს აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონები აქცია ტერიტორიებად, სადაც მკვლელობა და წამება დაუსჯელი რჩება. 22 თებერვალს სამოქალაქო პირის არჩილ ტატუნაშვილის სასტიკი მკვლელობა მოხდა. თუმცა მისი ცხედარი საოკუპაციო ძალებმა ქართულ მხარეს მხოლოდ რამდენიმე დღის წინ გადმოსცეს. სამედიცინო ექსპერტიზა მისი წამების დამადასტურებელი მტკიცებულებები გამოავლინა. საქართველოში გაეროს სამშვიდობო მისიის შეწყვეტამ, რაც ამ საბჭოს ერთ-ერთი წევრის ვეტოს გამოყენებამ განაპირობა, შექმნა საერთაშორისო ყოფნის ვაკუუმი საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში. გადააქცია ისინი შავხროლებად ადამიანის უფლებების დარგში. ეს ვითარება აჩვენებს ადგილზე საერთაშორისო უსაფრთხოების შეთანხმების საჭიროებას, როგორც ეს 2008 წლის 12 აგვისტოს რუსეთის ფედერაციასა და საქართველოს შორის ხელმოწერილი ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებით არის გათვალისწინებული. ამ დრომდე მოლაპარაკებები ამ საკითხზე მოჩვენებითია. სიზილური ლიცენით მოსაუბრე ლექტორი ზაზა სიამაშვილმა მახინჯი უწოდა ყველა იმ ქალს, ვინც ბოლო პერიოდში სექსუალურ შევიწროებაზე ღიად ალაპარაკდა. ლექტორმა თანამდებობიდან წასული პაპუნა უგრეხელიძეც დაიცვა. განცხადებას მალევე გაემიჯნა საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტი ჯიბაში. სატელევიზიო კომენტარის გაკეთებას ერიდებიან, თუმცა აცხადებენ, რომ მსგავსი ტიპის განცხადებები რადიკალურად ეწინააღმდეგება ღირებულებებს და ცდება ჯიბაში არსებულ ეთიკის ნორმებს. ლექტორის სკანდალურ განცხადებას აკადემიური საბჭო განიხილავს. გაიწვევენ თუ არა უკან მოწვეულ მასწავლებელს მომდევნო კვირას გახდება ცნობილი. გიორგი კიკაბიძე ამბობთ. რატომ ლაპარაკობენ სექსუალურ შევიწროებაზე უმახინჯესი ვითომ ქალები? შურის გამოხატვის ახალი ფორმაა თუ უპერსპექტივო ცხოვრების. რა გეშველებათ? შევიწროება კი არა გაყრიდით ამ ქვეყნიდან. მე რამდენი დღეა ვუყურებ და ერთი შესავიწროებელი ვერ დავლანდე. ზოოპარკის ძუძუმწოვარიც კი არ გაეკარება თქვენს მკერდს. არც ეგ გაქვთ. უკაცრავად ჩემ სტუდენტებთან უხამსობას ვერ ავწდი. ეს Facebook სტატუსი ჯიპას ლექტორმა დაწერა. ზაზა სიამაშვილი საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტში მიწვეული ლექტორია და სტუდენტებს ინგლისურ ენას ასწავლის. ზაზა სიამაშვილი განსაკუთრებით შეურაცხყოფელი და დამამცირებელი სიტყვებით იმ ქალების მიმართ გამოვიდა, რომლებმაც სექსუალურ შევიწროებაზე ღიად ისაუბრეს. პოსტის დაწერიდან რამდენიმე საათში მან სოლიდარობა სექსუალურ შევიწროებაში ეჭვმიტანილ პაპუნა უგრეხელიძეს გამოუცხადა. ხმაურიანი განცხადების ავტორს დღეს სატელევიზიო კომენტარის გაკეთება არ სურს, თუმცა პირად საუბარში საჯაროდ გაკეთებულ განცხადებას არ ნანობს და იმავეს ფიქრობს. ლექტორი ახლა უნივერსიტეტის გადაწყვეტილების მოლოდინშია და ამბობს, რომ არსა წასვლას არ აპირებს, სანამ არ აიძულებენ. საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტი უკვე გაემიჯნა ზაზა სიამაშვილის განცხადებებს. ლექტორის საკითხს ახლა აკადემიური საბჭო სწავლობს. ქალთა უფლებების დაცვა წარმოადგენს უნივერსიტეტის ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრიორიტეტს და სხვადასხვა პარტნიორებთან, მათ შორის ევროკავშირთან თანამშრომლობით ახორციელებს არაერთ მასშტაბურ პროექტს აღნიშნული მიმართულებით. შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, უნივერსიტეტის აკადემიური საბჭო საგანგებო რეჟიმში განიხილავს უნივერსიტეტის ეთიკის ნორმების დარღვევის საკითხს და მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. თითქმის 2 დღეა ინგლისური ენის ლექტორს სოციალურ ქსელში აკრიტიკებენ. ტაბულას რედაქტორი ამბობს, რომ ქათმოძულე ზაზა სიამაშვილის კომუნიკაცია უნივერსიტეტში სტუდენტებთან არ უნდა ჰქონდეს. თამარ ჩერგოლეიშვილის განცხადებით, აუცილებელია ლექტორის პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს. სამწუხაროდ ზაზა სიამაშვილი ერთადერთი არაა, აცხადებს ჟურნალისტი ნინია კაკაბაძე. მისი თქმით, პედაგოგს ბევრი მხარდამჭერი ყავს. მე ვფიქრობ, რომ თავისთავად ის ფაქტი, რომ ამ ადამიანს აქვს სტუდენტებთან შეხება არის პრობლემატური, პრობლემატური არა ამ ადამიანისთვის, არამედ იმ უნივერსიტეტისთვის, რომელშიც ის ასწავლის. თუ ვაღიარებთ ამას, რომ ქალთმოძულეობა არის სენი, სენს სჭირდება კარანტინი და არა გავრცელება ახალგაზრდებში. შესაბამისად, მე დიდი იმედი მაქვს, რომ ჯიპა იზრუნებს თავის რეპუტაციას და შესაბამის გადაწყვეტილებას მიიღებს. ბუნებრივია, ნებისმიერ ლექტორს აქვს უფლება თავისი აზრი ქონდეს, მათ შორის შეიძლება ძალიან მარგინალური აზრიც, მაგრამ წითელი ხაზი გადის ისეთი ნიშნებით ადამიანების შეურაცხყოფაზე, როგორიც არის გარეგნობა, მისი ეთნიკური წარმომავლობა, მისი რელიგიური მრწამსი, მისი სექსუალური ორიენტაცია. აი აქ უკვე არის წითელი ხაზი, რომლის შემდეგაც, რომლის გადალახვის შემდეგაც მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებამ ესეთი ადამიანები უნდა გარიყოს. ქვეყანაში პრობლემა არ არის ერთი და ორი პაპუნა უგრეხელიძე. პრობლემა არიან აი ესეთი კაცები,
რომელიც ძალიან საშიში არიან საზოგადოებისათვის. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საშიში არის მათი ურთიერთობა მით უმეტეს ახალგაზრდებთან. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ჯიპას ხელმძღვანელობა მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას და ამ ადამიანს გაათავისუფლებს სამსახურიდან, იმიტომ რომ წარმოუდგენელია იქ ერქვას აკადემიური სასწავლებელი და შეზღრიგებში იყოს ისეთი ადამიანი, როგორც ეს ბატონი არის. ლექტორის განცხადებაში საგანგაშო ვერაფერი დაინახა მართველი გუნდის წევრმა ნუკლი ქანთარიამ. დღეს საკანონმდებლო ორგანოში სექსუალურ შევიწროებასთან დაკავშირებული საკანონმდებლო ცვლილებების აუცილებლობაზე კიდევ ერთხელ ისაუბრეს. საკმაოდ განათლებული ადამიანი და ძალიან ბევრი სტუდენტი ყავს აღზრდილი და კარგი პიროვნებები და მოქალაქეები. ასე რომ ახლა მეორე ის გავხადოთ კიდე ჩვენ ახლა მივაწვეთ კიდე ამას გვეყოფა ეს მე მგონია სამბები. არ შევიწროებაზე იმას ვამბობ რომ ეს არ უნდა გადაიქცეს მახეთ და ხერხი არ უნდა გახდეს ზოგიერთების ხელში თავისი არასასურველი დაუშვათ ოპონენტის ჩამოსაშორებლად. პრობლემა რო გვაქვს ხედავთ ამას ყოველ დღე პირდაპირ ძალადობის სახით ან იმქმედებების სახით, რომელიც კალების უფლებებს უხეშად არღვევს და იმ განცდის თვალსაზრისით, რომელიც ზოგიერთ ჩვენს მოქალაქეს აქვს, რომ ეს თითქოს რაღაც ნაწილია ჩვენი კულტურის, რაც არის საზარელი უზნეო მიდგომა და ეს თქვენ მაგალითად თქვენ მოიყვანეთ, ერთ-ერთი მაგალითი არის ამის. ნახოთ სისხლის სამართლის კოდექსში რა ფორმულირება შეიძლება იყოს, რა დეფინიცია შეიძლება განსაზღვროთ ისეთი, რომელიც დაფარავს ამ სივრცეს და ამ ნაწილს რის გამოც ისმის ეს წუხილი, რომ პრაქტიკაში არსებული ნებისმიერი ასეთი გამოვლინება არ დარჩეს სწორედ იმ ზუსტი კვალიფიკაციის გარეშე, რომელიც საჭიროა ხოლმე. ჩვენ მზად ვართ და ღია ვართ ამ დისკუსიისთვის. ზაზა სიამაშვილი აკადემიური საბჭოს გადაწყვეტილების მოლოდინშია. არ არის გამორიცხული უნივერსიტეტმა მიწვეული ლექტორის სამსახურიდან დაითხოვოს. ამის შესახებ ინფორმაცია მომავალ კვირას გახდება ცნობილი. სამართალდამცველებმა სამთოში ოჯახური დანაშაულის ჩადენის ბრალდებით 855 პირი დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ, რომ უწყების თანამშრომლებმა მსხვერპლთა დაცვის მიზნით შემაკავებელი ორდერი 1400 პირის მიმართ გამოსცეს. ბრალდებულთა ძირითადი ნაწილი დაკავებულია ოჯახში ძალადობის, ოჯახის წევრების მიმართ განხორციელებული მუქარის იძულებისა და ჯანმრთელობის დაზიანების ბრალდებით. შინაგან საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს ყველა მსხვერპლს, ასევე ყველა იმ პირს, რომელიც ფლობს ინფორმაციას ძალადობის შესახებ, ითანამშრომლონ პოლიციასთან. 2018 წლის 1 იანვრიდან დღემდე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა მთელი საქართველოს მასშტაბით ოჯახური დანაშაულის ჩადენის ბრალდებით 855 პირი დააკავეს. ბრალდებულთა ძირითადი ნაწილი დაკავებული იქნა ოჯახის წევრის მიმართ განხორციელებული ძალადობის, მუქარის, იძულებისა და ჯანმრთელობის დაზიანების ბრალდებით. გამოძიების დაწყების პარალელურად მსხვერპლთა დაცვის მიზნით სამართალდამცველებმა 1402 პირის მიმართ გამოსცეს შემაკავებელი ორდერი. მამაკაც, რომელიც 13 წლის მოზარდს თავს დაესხა ბრალს ოფიციალურად ხვალწარუდგენენ. მანამდე ბრალდებულს სხვადასხვა სახის ექსპერტიზა ჩაუტარდა, რის შემდეგაც პირი დააკითხეს. სამართალდამცველები გუშინ ღამით გაესაუბრნენ დაზარალებულ 13 წლის მოზარდს, რომელმაც პოლიციას მომხდარის დეტალები უამბო, ასევე გამოიკითხნენ მოზარდის მეზობლები, რომლებიც შემთხვევის თვითმხილველები არიან. მოზარდი, რომელსაც გუშინ ლიფჩი აზერბაიჯანის მოქალაქე თავს დაესხა, კვლავ საავადმყოფოში რჩება და მკურნალობას განაგრძობს. 13 წლის ბიჭს ტვინის შერყევა და მხედველობის პრობლემები აქვს. ექიმების განცხადებით, პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, თუმცა მოზარდს ნევროლოგიური პრობლემები აღენიშნება. უახლოეს პერიოდში ბავშვთან მუშაობას დაიწყებენ ფსიქოლოგებიც. 13 წლის ბიჭს ლიფჩი 22 წლის აზერბაიჯანის მოქალაქე თავს გუშინ დაესხა. სამართალდამცველებმა მოძალადეც ხელკვალზე დააკავეს. საუბრის მცდელობა მქონდა, რადგან სამწუხაროდ ის კონტაქტში ვერ შემოდის. საერთოდ არ ვიცი, ასუხობს ცოტა გაუგებრად, შეიძლება ითქვას არაადეკვატურად. მოცემულ საქმეზე ვფიქრობთ, გადამწყვეტი მნიშვნელობის იქნება ექსპერტიზის დასკვნა, ფსიქიატრიული ექსპერტიზის დასკვნა. ჯერ არა, უბრალოდ რაც იყო ამ ეტაპზე გადავხედე, მაგრამ ხვალ ბრალის შემდეგ ბრალდების ხარე გადმომცემს მთლიან მასალას, რაც პირველი წარდგენის დროს უნდა წარადგინოს სასამართლოში. მდგომარეობა სავსებით სტაბილურია, თავის ტვინის შერყევის მდგომარეობა გაუმჯობესებულია მნიშვნელოვნად, რჩება ოფთალმოლოგიური პათოლოგია. იმყოფება ოფთალმოლოგის მეთვალყურეობის ქვეშ, კონსერვატორული მკურნალობა უტარდება. რაიმე სახის ქირურგიული ჩარევა არ ჭირდება. ჩაერთვებიან აუცილებლად ფსიქოლოგი.
თუმცა ბავშვი საკმაოდ ყოჩაღად არის თასკარი. შეხება გაწერას როდის მოხდება? ჯერჯერობით ვერ გეტყვით. მხედველობა ცალ თვალში არის, კარგად ხედავთ, მეორე თვალში ბუნდოვანი. მიიღებს თუ არა მერია თბილისის განვითარების გენერალურ გეგმას საბოლოო გადაწყვეტილებას კახაკალაძე ორშაბათს გამოაცხადებს. დღეს გენერალურ გეგმაზე მომუშავე ჯგუფმა სითი ინსტიტუტის პროექტის საჯარო განხილვა გამართა. პროექტის ავტორებმა შემუშავებული დოკუმენტის დეტალები გაანახილეს და თბილისის მერის შენიშვნებთან დაკავშირებით განმარტებები გააკეთეს. მერიას გეგმის მიმართ შენიშვნები ისევ აქვს. კახაკალაძის მოადგილის ილეილაშვილის განცხადებით, მიწა სარგებლობის გენერალური გეგმა არ შეიძლება განახლებულად ჩაითვალოს, რადგან მისი შემუშავებისას არ ყოფილა გათვალისწინებული რიგი საკითხები, მათ შორის კერძო საკუთრების ცნება. ოპოზიცია კი პროცესის მიზანმიმართულ გაჭიანურებაზე საუბრობს. დღევანდელ განხილვას თბილისის მთავრობის წევრები, საკრებულოსა და პარლამენტის დეპუტატები, დარგის სპეციალისტები და არასამთავრობო სექტორი ესწრებოდა. ერთადერთი შემთხვევა, რა დროსაც შეიძლება გაგრძელდეს კონსულტაცია ამ ჯგუფთან, არის ის, თუ ეს ჯგუფი მიიღებს მერის პოზიციებს, ვინაიდან ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ დოკუმენტის მიღებით არ მთავრდება საქმე, დოკუმენტის მიღებით იწყება საქმის კეთება, ამიტომ დოკუმენტი უნდა იყოს სრულყოფილი და რა თქმა უნდა შესრულებადი და ის არ უნდა ლახავდეს ადამიანების უფლებებს და ინტერესებს. მოცემულ შემთხვევაში დოკუმენტს სჭირდება სრულყოფა, რაზეც დღესაც გქონდა საუბარი და ძალიან კარგია, რომ ნელ-ნელა უფრო და უფრო ერთ აზრზე ვდგებით. გავაგრძელებთ კონსულტაციებს და იქით კვირაში საზოგადოებას შევატყობინებთ ჩვენ განცხადებებს. უკვე მერის ხელმძღვანელობისა, ბატონ კახა არ იყო, თორე დანარჩენი პრაქტიკულად ყველა იყო, თქვენ თავად იხილეთ. ეს უკვე გარკვეულად სიმპტომატური არის და მეტყველებს იმაზე, რომ გადმოდგმული ნაბიჯი იყო. თორე შეიძლება ხომ არ მოსულიყვნენ და ჩვენ ისევ ერთმანეთში ვისაუბრებდით. ეხლა როგორც ვთქვათ, უცხოელების ჩამოსვლის დროს მოხდა ეს. აქედან გამომდინარე, როგორც ჩანს, რაღაც გარკვეული პოზიციების დაახლოება ისევ წავა, იმიტომ რომ ყველანი კარგად ვგრძნობთ, რომ ამ გეგმას შეიძლება რაღაც შევმატოთ, მაგრამ ძირითადი მაინც ჩამოყალიბებულია და კარგია. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია მერიისთვის, რომლისთვისაც ეს არის ძალიან კარგი საჩუქარი, იმისთვის, რომ სწორად განსაზღვროს შემდგომი პოლიტიკა განაშენიანებასთან დაკავშირებით, არ უნდა ამაზე უარის თქმა. ეკოლოგიურად სუფთა ქალაქი მაღაროელი ღირსეული შრომისთვის ამ ლოზუნგით ჯორჯიან მანგანეში დასაქმებულებმა ჭიათურაში საწარმოოს მიმდებარე ტერიტორიაზე აქცია გამართეს. მაღაროელების მთავარი მოთხოვნა სამუშაო პირობების გაუმჯობესება, ხელფასების გაზრდა და კოლექტიური ხელშეკრულებების გაფორმება, რომელშიც სხვადასხვა სოციალური შეღავათები იქნება. ამასთან აქციის მონაწილეები ზეგანაკვეთური შრომის ანაზღაურებასა და უსაფრთხოების ნორმების გაუმჯობესებას მოითხოვენ. დღეს კომპანიასა და მაღაროელებს შორის შეხვედრა უნდა გამართულიყო, თუმცა სპეციალური მმართველის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო გადაიდო. ჯორჯიან მანგანეზის ადმინისტრაციაში განმარტავენ, რომ შეხვედრა რამდენიმე დღეში გაიმართება და მოლაპარაკებები გაგრძელდება. კრემლის ინფორმაციით ვლადიმერ პუტინმა, პეტრო პოროშენკომ, ანგელა მერკელმა და ემანუელ მაკრონმა აღდგომის დღესასწაულთან დაკავშირებით დონბასში ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას ხელი მოაწერეს. განცხადებაში ნათქვამია, რომ რუსეთის, საფრანგეთის, გერმანიისა და უკრაინის ლიდერების შეთანხმდნენ, რომ უახლოეს თვეებში განიხილავენ ეგრეთ წოდებულ მისკის შეთანხმების შესრულების დაჩქარებას. ნორმანდიული 4-ეულის ფორმატის წევრი სახელმწიფოების ლიდერები კვლავ ადასტურებენ, რომ მისკის შეთანხმების ყველა ასპექტის შესრულებას მხარს უჭერენ, ნათქვამია კრემლის განცხადებაში. განცხადებაში ლიდერები გამოდიან მოწოდებით ტყვეთა გაცვლის პროცესი გააქტიურდეს. და ბოლოს მსოფლიო ახალი სამეფო ქორწილის მოლოდინშია პრინც ჰარისა და მეგან მარკლის საქორწინო ცერემონია 19 მაისს გაიმართება, მოსაწვევი 600 ადამიანს უკვე გაეგზავნა. წყვილ ჯვარს უინძორის სასახლეში წმინდა გიორგის ტაძარში დაიწერს, შემდეგ გვიან საღამოს გამართულ კერძო მიღებას მხოლოდ 200 სტუმარი დაესწრება, რომლებსაც ჰარის მამა პრინცი ჩარლზი უმასპინძლებს. ამ დროისთვის საზოგადოების ყურადღება საქორწინო დეტალებზეა გადატანილი. თანამედროვეობა და ტრადიციების შეხვედრა სავარაუდოდ კაბის და ბეჭდის შერჩევის დროსაც მოხდება. ტრადიციის თანახმად პრინცმა ჯვრისწერის დროს უძველესი ვალიური ოქროსგან დამზადებული ბეჭედი უნდა გამოიყენოს. ეს ტრადიცია 100 წლის წინ ჯერ კიდევ დედა-დედოფალმა ელისაბედმა დაამკვიდრა. საგანგებოდ მეგან მარკლისთვის ოქროს ბეჭედი ლონდონის ერთ-ერთ ცნობილ სამჭედლოში დამზადდება. ოქრო კი იმავე საბადოდანაა, საიდანაც დედა-დედოფალის ბეჭედი საუკუნის წინ დაამზადეს. ბრიტანული პრესა იმავეს წერს, რომ მეგან მარკლმა უკვე საპარტარძლო კაბათში არჩია და მოიზომა კიდეც. თუმცა სამეფო კარის ჩინოსნები ამას არ ადასტურებენ. ერთ-ერთი დიზაინერი ვისი კაბაზეც იყო საუბარი სტელა მაკარტნია. მე ინფორმაციით ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.